ჩემი ციგნის მოგზაურობა საქართველოში დაიწყო. ჩვენ მოგვიწევს ლიტერატურულ სამყაროში მოგზაურობა. ადამიანებთან შეხვედრა, მათი ლიტერატურული გემოვნების გარკვევა. საქართველოში საყვარელი წიგნების დასახელების დროა. ჩემი ყველა საყვარელი წიგნი გერმანულად დაიწერა, პოეტი გულისხმობს პაულს. Prozaushi ki gulsko Tomas Mani jadusmi tas. Chan megobari aris Maria Rema. Tsigni ari sustad imis shesakhe brazis votsnebobt. Specialurat am proektisatvis shekmili mkitkholta klubebi. Dabrzola archeuli natsarmoebis dasatsavat. Ak aris qoveldghiuroba, Hogwarts-is qoveldghiuroba, ris gamot gqiqvars is. Batumatsar es aris chem saqvareli. Chven unda shevarchiot chven magazinistvis saqvareli tsigni. Ra tsigni aris khedavt ro aris zalyan patara. Kartuli რეალობისთვის უჩვეულო ამბავში ვარ, სადაც ხვდებით მკითხველები და ლაპარაკობთ ლიტერატურას. კვირას საღამოს 9 საათზე დიდი აზარტული მარათონის დიდი დასაწყისი პირველზე. მაშასე დაიწყო პერიოდი საყვარელი ლიტერატურული ნაწარმოებების წარმოდგენისა და პრეზენტირების.